მადლობა. სუბტიტრები გააკეთა დიმა ტორზოკმა კონტროლიდან. ამერიკის შეერთებული შტატები ანადგურებს ირანს. ირანი კი საფასხოდ ერთდროულად 5 ქვეყანას ესხმის თავს, მათ შორის ომანსაც. ამ ფონზე საუდის არაბეთმა განაახლა პირდაპირ დარტყმები. დიახ, მეზობელ იემენზე, სადაც ირანის ერთ-ერთი პროქსი ჯგუფი, იემენელი ჰუსიტები ბაზირდება. დღეს 13 ივლისს საუდის არაბეთის თვითმფრინავებმა დაბომბეს სანას საერთაშორისო აეროპორტი. ოფიციალური მიზეზი ასე ჟღერს. საჭირო იყო, რომ ირანული სამოქალაქო თვითმფრინავი არ დამჯდარიყო. თვითმფრინავი მაინც დაჯდა, უბრალოდ სხვა ქალაქში. ხო. ოფიციალური მიზეზი ასე ჟღერს. საჭირო იყო, რომ ირანული სამოქალაქო თვითმფრინავი არ დამჯდარიყო. თვითმფრინავი მაინც დაჯდა, უბრალოდ სხვა ქალაქში. მაშინ უპასუხეს, რომ ციტატა საუდის არაბეთმა გამოაცხადა ომის დაწყება და სრულ პასუხისგებლობას იღებს მასზე. აი რაც მნიშვნელოვანია, მაშინვე გავიდოთ. ეს არ არის ახალი ომი. არა. ეს ომია, რომელიც 2014 წლიდან მიმდინარეობდა, მაგრამ 2022 წელს შეჩერდა. ამ გამოშვებაში ყველაფერს დეტალურად ავხსნით, რა მოხდა ზუსტად, რატომ არის ეს ძველი ომი და არა ახალი. და მთავარი, რატომ დაიწყეს საუდიტებმა იემენზე შეტევა სწორედ ამ დროს. იმიტომ რომ სანას აეროპორტზე დარტყმის უკან ნავთობის მახია, რომელშიც ერ-რიადი ამ ომმა აშშ-სა და ირანს შორის შეიყვანა. და კიდევ ვისაუბრებთ იმაზე, როგორ ანადგურებს ეს თეირანის წინააღმდეგობის ზღერც და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ აღმოჩნდა ისრაელი თითქოს გვერდზე, მაშინ როცა მთელი რეგიონი ბოდიშით იბრძვის. ჩემი სახელია ალექსეი პეჩი. მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემები, მაგრამ სანამ დავიწყებთ, გთხოვთ გამოიწევეთ არხი, დაალაიქეთ ეს გამოშვება და დაწევეთ ნებისმიერი კომენტარი. მოდით ფაქტებიდან დავიწყოთ. 13 ივლისის დილით საუდის არაბეთის რამდენიმე ავიაიერიშმა დაარტყა სანას საერთაშორისო აეროპორტს. ეს არის იემენის დედაქალაქი, რომელსაც ჰუსიტები 2014 წლიდან აკონტროლებენ. საერთაშორისო საზოგადოებით აღიარებული იემენის მთავრობის ვერსიით, მიზანი იყო ირანული თვითმფრინავის იქ დაჯდომის აღკვეთა. ციტატა იემენის ოფიციალური მთავრობის საგარეო საქმეთა სამინისტროდან. ჰუსიტების ტერორისტულმა შეიარაღებულმა ჯგუფებმა ირანის რეჟიმის მხარდაჭერით არ მისცეს იემენის ეროვნულ თვითმფრინავებს დედაქალაქის აეროპორტში დაჯდომის უფლება და დაჟინებით მოითხოვეს, რომ ირანულ თვითმფრინავს დაერღვია იემენის საჰაერო სივრცე. ამიტომ ასაფრენ-დასაფრენი ჯოლი დაიბომბა. სხვათა შორის ერ-რიადი ოფიციალურად ამ დარტყმებს არ აკომენტარებს. ანუ თუ ვერ მიხვდით, იდეა ასეთია. ირანულმა, უკაცრავად იემენის სამთავრობო ძალებმა უნდა დასვეს თავიანთი თვითმფრინავი. ჰუსიტებმა ამას ხელი შეუშალეს, მაგრამ სურდათ, რომ იქ ირანული თვითმფრინავი დაესვათ. და აი იემენის ოფიციალურმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, ამას ხელი შეეშალა, მაგრამ დარტყმა საუდის არაბეთმა მიაყენა. მან გაანადგურა ასაფრენ-დასაფრენი ჯოლი და შესაბამისად ირანულმა თვითმფრინავმა დაჯდომა ვერ შეძლო. აგიხსნით, რომელი თვითმფრინავების შესახებაც საუბრობთ? აქაც საჭიროა ეს გავიდოთ. პირველ რიგში ეს იყო ირანული ავიაკომპანია მაჰან ეირის თვითმფრინავი, რომლითაც ჰუსიტების დელეგაცია ბრუნდებოდა. ის ბრუნდებოდა ირანის მოკლული უმაღლესი ლიდერის ალიხ ალიხმაძეს დაკრძალვიდან. ვიდეოში, რომელსაც ახლა ავრცელებენ ჰუსიტების მედია საშუალებები, ნასრად-დინ ალ-ამერი, რომელიც ანსარ ალ-ალაჰის მედია სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილეა, ასე ეწოდებათ იემენის ჰუსიტებს, ვერ შეძლო სანაში დაჯდომა. თვითმფრინავი არ დაზიანებულა, უბრალოდ გადაამისამართეს ჰოდეიდაში. ეს არის პორტული ქალაქი წითელ ზღვაზე. ირანმა და მისმა მოკავშირეებმა მაშინვე გამოაცხადეს ეს დაჯდომა, როგორც სიმბოლური გამარჯვება საუდის ბლოკადის წინააღმდეგ. მათ თქვეს, რომ როგორც არ უნდა ეცადონ საუდელები იემენის ცის დახურვას, თვითმფრინავი მაინც გააღწია და დაჯდა, თუნდაც არა სენაში, არა სანაში, მაგრამ მაინც ჰოდეიდაში. ჰუსიტების რეაქცია ამ ყველაფერზე უკიდურესად მკაცრია. მოძრაობის სამხედრო წარმომადგენელმა იახია სარიამ განაცხადა, ციტატა: საუდის აგრესია სანის აეროპორტის წინააღმდეგ დაასრულა დეესკალაციის ფაზა და მათ უნდა აგონ პასუხი თავიანთი აგრესიისთვის. ამავე მოძრაობის მაღალი თანამდებობის პირი ჰაზემ ალ-ასადი დაამატა, რომ საუდის რეჟიმი აღმოაჩენს, რომ საკუთარ თავს ორმოს უთხრის. საფლავს. და აი უკვე ჰუსიტების საგარეო საქმეთა სამინისტრომ მთავარი დააფიქსირა. ისინი ამბობენ, რომ ეს 2022 წელს დადგენილი ზავის დარღვევაა და მათი ფორმულირებით საუდიტების დარტყმა ომის დასაწყისია. გამოიწერეთ. في هذه اللحظات مشاهدينا الكرام كما تشاهدون غارات جوية عدوانية على مطار صنعاء الدولي إلى حد الآن بغارتين استهدفت مدرج الهبوط والإقلاع هنا كما تشاهدون.
Halvani, Concord. Concord. Halvani, Nancy, Concord. Nancy. Oboba, Nancy. Oboba. Subtitrები დიმატ ორზოკისგან. Subtitrები გააკეთა დიმატ ორზოკმა. მაგრამ სინამდვილეში ეს მხოლოდ დროის საკითხი იყო, როდის განახლდებოდა ეს ომი. მოდით ქრონოლოგიას გადავხედოთ, რომ გავიგოთ, ეს არ არის რაღაც ახალი ომი. 2014 წელი იემენის ხუსიტები, ანუ შიიტური მოძრაობა ანსარ ალ-ალაჰი იკავებენ ქალაქ სანას. მათ აქტიურად უჭერს მხარს ირანი. იემენის პრეზიდენტი სანადან სამხრეთით ქალაქ ადენში გარბის, სადაც დღემდე იმყოფება. იემენში იწყება სამოქალაქო ომი 2015 წელი. საუდის არაბეთი აყალიბებს კოალიციას საუდის არაბეთისა და გაერთიანებული არაბული ემირატების მონაწილეობით. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით დაიწყებს საჰაერო ომს ხუსიტების წინააღმდეგ. ამავდროულად აწესებს იემენზე ბლოკადას ხმელეთით, ზღვითა და ჰაერით. ამ ბლოკადის შედეგს გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ერთ-ერთ უმძიმეს ჰუმანიტარულ კატასტროფად მიიჩნევს პლანეტაზე, რადგან მილიონობით ადამიანი შიმშილი ზღვარზეა, ჯანდაცვისა და წყალმომარაგების სისტემა კი განადგურებულია. ამ კამპანიის შედეგი სამწუხარო იყო, რადგან 5 წელზე მეტი ბომბდასხმების შემდეგ საბოლოოდ მარცხი დადგა. შემდეგ საქმე იქამდე მივიდა, რომ ემირატები და საუდის არაბეთი, რომლებიც თითქოს ერთ კოალიციაში იყვნენ, ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. იემენის ტერიტორიაზე ერთმანეთთან ომი დაიწყეს და მთლიანად ეს ისტორია ჩავარდა. კოალიციამ ვერ შეძლო ჰუსიტების სანადან გაძევება. ფაქტობრივად ჰუსიტები კიდევ უფრო გაძლიერდნენ, სწორედ ირანის დახმარებით, რომელიც ამ დროის განმავლობაში მათ იარარითა და ფულით ამარაგებდა. 2022 წელს მხარეებმა საბოლოოდ ხელი მოაწერეს ზავს გაეროს ეგიდით. მოულოდნელად მასშტაბური ბრძოლები მკვეთრად შემცირდა, გაიხსნა კარი მოლაპარაკებებისთვის, მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია. სპორადული შეტაკებები საერთოდ არასდროს შეწყვეტილა და შესაბამისად ომი სრულად არ დასრულებულა. აი რატო უფრო სწორია თქვათ, რომ ახალი ომი არ დაწყებულა, უბრალოდ ძველი ომი გაგრძელდა პაუზის შემდეგ. და ეს პაუზა იმიტომ დასრულდა, რომ გარემოებები შეიცვალა. ეხლა კი რა გარემოებებს ვხედავთ? მოდით ერთად გავარკვიოთ. და სწორედ აქ არის მთელი გამოშვების გასაღები. რატომ გარისკეს საუდიტებმა სწორედ ეხლა? თითქოს მათ უკვე აქვთ იემენის ომის გამოცდილება, რომელიც არც თუ დადებითია. და თითქოს რატო უნდა ჩაერთონ ისევ ამ ომში? მოდით კიდევ ერთხელ განვიხილოთ მოვლენების ჯაჭვი. ჰორმუზის სრუტე ფაქტობრივად დახურულია თებერვლის ბოლოდან აშშ-სა და ირანს შორის ომის გამო. საუდის არაბეთისთვის ეს კატასტროფაა, რადგან მისი მთავარი საექსპორტო ტერმინალი რას-ტანურა, რომელიც ფათაშორის მსოფლიოში ყველაზე დიდია, პარალიზებულია. და შესაბამისად ნავთობი არ სადავთ გასატანი. ადრე ისინი სპარსეთის ყურედან ჰორმუზის სრუტის გავლით ატარებდნენ ყველა თავიანთ ტანკერს. შემდეგ ეს ტანკერები გადიოდნენ ღია ოკეანეში და ვაჭრობა მიმდინარეობდა. და უცებ ჰორმუზის სრუტე იკეტება. რას აკეთებს ასეთ სიტუაციაში ერ-რიადი? ერ-რიადი ნაწილობრივ მზად იყო ასეთი სცენარისთვის, ამიტომ ის ნავთობის ნაკადებს დასავლეთისკენ მიმართავს. მილსადენი აღმოსავლეთ-დასავლეთი 1200 კილომეტრი აღმოსავლეთის საბადოებიდან იანბუს პორტამდე წითელ ზღვაში აღდგენილია სრულ სიმძლავრეზე 7 მილიონ ბარელზე დღეში. ამ მილსადენს საკმაოდ სწრაფად ამუშავებენ. ექსპორტი იანბუს გავლით 4-ჯერ იზრდება და რეკორდულ თითქმის 4,5 მილიონ ბარელს აღწევს დღეში. და სწორედ ამ მარშრუტით სამეფომ ფაქტობრივად გადაარჩინა თავი. და სწორედ წითელი ზღვის გავლით ექსპორტის წყალობით მათ თითქმის არ უგრძნიათ ჰორმუზის სრუტის დახურვის შედეგები. მაგრამ არსებობს დიდი პრობლემა. იმისათვის რომ წითელი ზღვიდან აზიასა და ევროპაში მყიდველებთან მოხვდნენ, საუდის არაბეთის ნავთობის ტანკერებმა აუცილებლად უნდა გაიარონ ბაბ-ელ-მანდების სრუტე. ეს არის ვიწრო ყელი, რომლის სიგანეც მხოლოდ 26 კილომეტრია არაბეთსა და აფრიკას შორის. და ვინ აკონტროლებს ამ სრუტის სამხრეთ სანაპიროს? სწორია, იემენის ჰუსიტები. ხოლო ჰუსიტები, რომლებიც ირანის მოკავშირეები არიან, თეორიულად შეუძლიათ გადაკეტონ ბაბ-ელ-მანდების სრუტე და ფაქტობრივად ისე გააკეთონ, რომ საუდის არაბეთს საერთოდ აღარ დარჩეს ნავთობის ექსპორტის გზა. ამ დროს აშშ და ირანი ისევ გადავიდნენ ომის ახალ ფაზაში და არსებობს რისკი, რომ ირანი თავის პროქსი ძალებს ჩართავს ამ ომში. ამიტომ ერ-რიადი წინასწარ მოქმედებს. ანუ საუდის არაბეთი ცდილობს ჰუსიტები დაასუსტოს, მანამდე
სანამ ისინი წითელ ზღვაში მას ჟანგბადს გადაუკეტავენ. ეხლა მოდით ყველა ეს პაზლი შევაერთოთ. სანამ ვაშინგტონი და თეირანი ერთმანეთს უთყამენ ჰორმუზის სრუტეში, ხოლო ირანი რაკეტებით ესხმის თავს ამერგულ ბაზებს ბაჰრეინში, ქუვეითში, კატარში, იორდანიასა და ომანში, იემენი ხდება ამავე ომის მეორე ფრონტი. ჰურსიტები ირანის პირდაპირი პროქსია და წინააღმდეგობის ღერძის ნაწილია. უკვე ირანის წინააღმდეგ გაშესე შთომის პირველივე დღეს ჰუსიტები იმუქრებოდნენ წითელ ზღვაში თავდასხმების განახლებით, ბაბ-ელ-მანდების სრუტის დახურვით, მაგრამ თავი შეიკავეს. უკვე მარტის შუა რიცხვებში ჰუსიტები აცხადებდნენ, რომ უბრალოდ ირანის სიგნალს ელოდებოდნენ. მარტის ბოლოს ჰუსიტებმა საბოლოოდ გაუშვეს ბალისტიკური რაკეტა ისრაელის მიმართულებით და ფორმალურად ჩაერთნენ ომში. ხოლო 8 ივნისს გამოაცხადეს სრული აკრძალვა ისრაელის გემებისთვის წითელ ზღვაში. ასეთი გემები კანონიერ სამხედრო სამიზნეებად გამოაცხადეს. მაგრამ მთავარი გასუუკვირას მოხდა. იემენის სამთავრობო ძალებმა, რომელსაც საუდის არაბეთი უჭერს მხარს, ხოდეიდის სამხრეთით ჰუსიტების შტურმი მოიგერიეს. ანუ ჰუსიტებმა ქვეყანაში ომის ესკალაცია უკვე გასუკვირას დაიწვეს. ახლა გინახეთ რა დარჩა საერთოდ ირანის პროქსი ძალების ქსელისგან, იმავე წინააღმდეგობის ღერძისგან, რომლითაც თეირანი 10 წლეულების განმავლობაში რეგიონს დაძაბულობაში ამყოფებდა. ჰიზბოლა ლიბანში განადგურებულია, ისრაელი სამხრეთ ლიბანს აკონტროლებს. ისრაელის თავდაცვის მინისტრმა კაცმა საჯაროდ განაცხადა, რომ საზღვრის დასავლეთ ნაწილის გასწვრივ 100 სოფელი განადგურებულია და უარს ამბობს ჯარების გაყვანაზე, სანამ ჰიზბოლა სრულად არ განიარაღდება. ჰამასი ღაზის სექტორში განეიტრალებულია, იქ ზავი 2025 წლის ბოლოდან მოქმედებს. ერაყის დაჯგუფებები დიდ ზეწოლას განიცდიან და ჯერჯერობით თავს არიჩენენ. ჰუსიტები იემენში ისინი დარჩნენ ბოლო შედარებით ხელუხლებელ რგოლად. სწორედ ამიტომ ირანი ასე მტკიცედ უჭერს მათ მხარს. და სწორედ ამიტომ საუდის დარტყმა სანაზე არის დარტყმა ირანის რეგიონალური არქიტექტურის ბოლო საყრდენზე. მაგრამ პარადოქსი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია გავიგოთ. დარტყმამ ჰუსიტებზე შეიძლება ისინი არ გატეხოს, არამედ პირიქით გააღვიძოს. ჰუსიტები გვერდზე არ იდგნენ სისუსტის გამო. თეირანმა დიდი ალბათობით გადაწყვიტა, რომ ჰუსიტების კარტის ჯობდა რეზერვში დაეტოვებინა და ცოტა მოგვიანებით გამოეყენებინებინა. ახლა კი შესაძლოა სწორედ ამ კარტს დადებენ მაგიდაზე და ერთდროულად ორ სრუტეს გადაკეტავენ. უბრალოდ დაფიქრდით. ჰორმუზის სრუტე გადაკეტილია, სადაც გადის მსოფლიო ნავთობის 20% და ბაბ-ელ-მანდების სრუტე, სადაც გადის მსოფლიო ნავთობის 12%. 32%, ანუ ნავთობის ნაკადების მესამედი გადაიკეტება. წარმოიდგინეთ, რა მოუვა ფასებს. თუ ჰურსიტები შურისძიებას გადაწყვეტენ, მათ ერთი, მაგრამ სასიკვდილო სულა აქვთ. ბაბ-ელ-მანდების სრუტის ჩაკეტვა. და ჰუსიტების საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, ჰუსეინ ალ-აზიმ, თავის სტილში გამოხატა აზრი. ციტატა. თუ სანა ბაბ-ელ-მანდების სრუტის ჩაკეტვას გადაწყვეტს, ვერც ადამიანები და ვერც ჯინები ამას ვერ შეაჩერებენ. რა მოხდება ასეთ სცენარში? სინამდვილეში ჰუსიტებს არ სჭირდებათ იქ ყოველი ტანკერის ჩაძირვა. საკმარისია რამდენიმე თავდასხმა, რომ დაზღვევის კომპანიები და გემთმფლობელები თავადაზღვებელები თავად გაიქცნენ. ამაში გამოცდილება უკვე აქვთ. 2023-დან 2025 წლამდე პერიოდში იემენელი ჰუსიტების თავდასხმებმა ამ სრუტეში ნავთობის ნაკადი ორჯერ და მეტად შეამცირა. ხოლო გემები აფრიკის შემოვლით წავიდნენ, რის გამოც 14 დრით მეტი დრო სჭირდებოდათ. მაგრამ ახლა ფსონები გაცილებით მაღალია. ბაბ-ელ-მანდების სრუტით გადის დაახლოებით 20%. ეს არის მსოფლიო საზღვაო ვაჭრობის 12%. ხოლო ერ-რიადისთვის ეს საერთოდ გადარჩენი საკითხია. თუ სრუტეს დახურავენ, მაშინ საუდის არაბეთის 4.9 მილიონი ბარელი ნავთობი დღეში უბრალოდ აერში დარჩება. უკვე დახურული ჰორმუზის სრუტის პირობებში. და ირანის ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსი სხვათა შორის უკვე დაემუქრა ბაბ-ელ-მანდების სრუტის დახურვით, თუ ისრაელი არ შეწყვეტს დარტყმებს ლიბანში. ხოლო ის ამას არ წყვეტს. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, საუდის არაბეთმა დაარტყა მათ, ვინც მის საკუთარ ყელზე ხელი უდევს. და აქ მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო ერთ ცალკე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს. მიაქციეთ ყურადღება. ახლო აღმოსავლეთის რეგიონი ცეცხლშია. აშეთეში ბომბავს ირანს. ირანი ბომბავს ქუვეითს, ბაჰრეინს, იორდანიას, კატარს და ომანს. საუდის არაბეთი უთყამს იემენის ჰუსიტებს. ხოლო ისრაელი ამ დროს თითქოს გვერდზე დგას. როგორ მოხდა ასე? მიზეზები რამდენიმეა და ყველა ერთ რამეზე მიუთითებს. ისრაელმა ამ ეტაპზე თავისი უკვე გამოიბრძოლა. და ახლა მომგებიანად აკვირდება, პრაქტიკაში იყენებს იმავე მწვანე ფაქტორს. შეკავება. პირველ რიგში მან თავისი ამოცანები შეასრულა. ჰიზბალას ისე დაამარცხა, რომ ახლა ის უკვე აღარ არის ისეთი საშიში.
ისრაელის არმია ლიბანის სამხრეთში ზის და წასვლას არაპირებს. მეორეც, ტრამპმა ფაქტობრივად ნეთანიაჰუ ირანთან მოლაპარაკებებიდან ჩამოაშორა. ისრაელი უბრალოდ პროცესიდან ამოვარდა. და მესამე, რა თქმა უნდა, შიდა პოლიტიკა. ნეთანიაჰუს წინ არჩევნები აქვს. ტრამპის შეთანხმება ირანთან მისთვის პოლიტიკური კატასტროფაა და ახლა მას ზედმეტი ომი არ სჭირდება. მაგრამ მთავარი ეს არის სტრატეგიული ლოგიკა. ახლა ხდება ის, რაზეც ისრაელში მხოლოდ ოცნებობდნენ. არაბები იბრძვიან სპარსელებთან. სუნიტური საუდის არაბეთი ბომბავს შიიტ ჰუსიტებს. ამერიკა ანადგურებს ირანის ფლოტს. ისრაელის მტრები მეთოდურად ბოდიშით ერთმანეთს ასუსტებენ. არც ერთი ისრაელი ჯარისკაცი არ მონაწილეობს. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან შეუმჩნეველი დეტალი, რომელიც ყველაფერს ამხას. წყაროების ინფორმაციით ისრაელი ამჟამად აშენებს სამხედრო ბაზას სომალილენდში. ბაბ ელ-მანდების სრუტის მეორე ნაპირზე. ზუსტად ვის წინააღმდეგ? რა თქმა უნდა, ჰუსიტების წინააღმდეგ. ანუ ისრაელი არ არის განზე. ისრაელი უბრალოდ ემზადება. შედეგი. ფორმალურად დღეს საუდის არაბეთმა ახალი ომი დაიწყო. ფაქტობრივად მან პაუზიდან მოხსნა ძველი ომი, რომელიც ერთხელ უკვე წააგო წლების განმავლობაში ბომბებსა და რეპუტაციას შეალია. რატომ გარისკა? იმიტომ რომ აშაშის ომმა ირანთან დახურა ჰორმუზის სრუტე და ერ-რიადი ჩააყენა მახეში, სადაც მისი ერთადერთი ნავთობის გასასვლელი ირანის პროქსი ძალების ნებაზეა დამოკიდებული. რა იქნება შემდეგ? ჩემი აზრით ორი სცენარია. ან საუდიტები მოასწრებენ ჰუსიტების დასუსტებას და მაშინ ირანი დაკარგავს თავის ბოლო საყრდენს წინააღმდეგობის ღერძში. ან ჰუსიტები დახურავენ ბაბ ელ-მანდების სრუტეს. და მაშინ მსოფლიო ერთდროულად ორი გადაკეტილი სრუტის წინაშე აღმოჩნდება, ხოლო საუდის არაბეთი საერთოდ დარჩება ნავთობის ექსპორტის გარეშე. მეორე სცენარი უკვე აღარ არის რეგიონული კონფლიქტი, როგორც მიხვდით. ეს გლობალური ენერგეტიკული შოკია და მაშინ ძალიან ბევრმა უნდა ჩაერთოს. ხოლო ისრაელი ამ დროს აგრძელებს თავისი ბაზის მშენებლობას სომალილენდში და უყურებს, როგორ ურტყამენ მის მტრებს ერთმანეთს. შესაძლოა ამ ომში ყველაზე მომგებიანი პოზიცია ის არის, სადაც შენ მასში არ მონაწილეობ. აქ მრავალ წერტილს დავშვამ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვემოთ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ ლაიქის დაჭერა. ამით ყველაფერი დასურდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას ნახვამდის.